Ოპარს განვაგრძობთ ანალიტიკოს ლევან ნიკოლეიშვილთან. მოგესალმებით ბატონ ლევან, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ სტუმართან საუბრობდით, პირველ სტუმართან, ამერიკის შეერთებული შტატების კრიტიკაზე და იმაზეც, თუ რა ფორმა კომუნიკაციის, რა ფორმა და ვითარება ახლა შექმნილი სტრატეგიულ პარტნიორებს შორის. თქვენ როგორ ხედავთ და აღიქვამთ ამ მოცემულობას? პირველ რიგში მოგილოცავთ ქრისტეს შობის, ქრისტეს აღდგომის პირველად გასასწაულს, ქრისტე აღდგა. ჩეშმარიტა. უშუალოდ სრულიად საქართველოს მშვიდობას, სტაბილურობას, განვითარებას, ოლივემას, რაც ჩვენ ეროვნულ ინტერესებში შედის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ალბათ ძალიან სამწუხარო ფაქტთან გვაქვს ჩვენ საქმე, როდესაც ვხედავთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი ეყნობა არა რეალობას, არა იმ ზუსტ ინფორმაციას, რომის საშუალება, რომის მიღების საშუალება მას რეალურად გააჩნია, არამედ ისეთ სახის ინფორმაციებს, რაც არ უნდა იყოს მიზანშეწონილი ელემენტალურად ჩვენი ქვეყნების სტრატეგიული ურთიერთობისათვის. მეგულისხმობ იმას, რომ როგორც ჩანს, ამ კეთილშობილ ბატონს არ აქვს საკითხული თვითონ ფარას კანონიც, ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში ის ასეთ განცხადებას არ გააკეთებდა. და მეორეც, მაგრამ რამდენად დასაჯერებელია ხა ბატონ ლევან, რომ არ კონდეს საკითხული სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერს თავისი მე გეტყვით ძალიან მარტივად, შეიძლება მას კონდეს ზედაპირულად საკითხული, მაგრამ დეტალებში ვერ ერკვეოდეს. ამ შემთხვევაში აი ესეთ უსურსულ განმარტებას, არაკორექტულს და შეიძლება ითქვას, რომ იუღებს, ყოველთვის ის არ გააკეთებდა, ვინაიდან არც ყეზერაშვილი და არც გიული ალასანი არ წარმოადგენენ სხვა სახელმწიფოებს და ფარა არ ეხება ასე შემთხვევაში ესეც საკითხებს, ხო? ის არის სწორედ გამჭვირვალობის კანონი, კანონი, რომლის მიხედვითაც არა მარტო ამერიკელებს, არამედ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებსაც აქვთ საშუალება, რომ მიიღონ ზუსტი ინფორმაცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, ვინ არიან ჩართულები, რა ანაზღაურებას ღებულობენ, როგორ ხდება დაფინანსება და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ საიდან ღებულობს ეს ადამიანი ასეთ ინფორმაციებს, აქ ძალიან ძნელი არის იმაზე საუბარი. და შეიძლება ითქვას უხერხულის, მაგრამ ყველაფერს უნდა დავარქვა ჩვენ სახელი და ძალიან ცუდია, თუ ისინი ღებულობენ ამ ინფორმაციას სამკვრივად იმ ადამიანებისგან, რომლებიც პირიქით რუსებთან ურთიერთობებში არიან ეჭვმიტანილები საქართველოს მოსახლეობის მიერ. ისეთები, როგორც არიან თუნდაც ეგრეთ წოდებული ვაი პოლიტიკოსები ვაშაძე, რომელიც გადაღამ გაქივის არარუსულ კანონს და თვითონ რუსებზე აქვს მიქირავებული თავისი საკუთარი ბინა. ხატია დეკანოიძე, რომელმაც თავის დროზე უაყო საქართველოს მოქალაქეობა სხვა ქვეყნის სახელმწიფო სამსახურში ჩადგომის სასარგებლოდ და გვახსოვს ასევე მისი განცხადება იმის თაობაზე, რომ რაღაც გარკვეული ხვრელები არსებობდა, რომლის მეშვეობითაც საქართველო თითქოს და არხვევდა სანქციების პროცესს. და ეს ყველაფერი ისე და ისე ამერიკელების მიერ იქნა გადამოწმებული და ვერაფერიც ვერ დამტკიცდა. ელენე ხოშტარია, რომელიც რუსეთისგან ღებულობს გარკვეულ ჰონორარს და ანაზღაურებას. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ ადამიანებისა, რომ ყველაფერს რომ თავი დავარებოთ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები რომ არ ვახსენოთ, არ შეიძლება, ადამიანები, რომლებმაც ყველანაირად ხელი შეუწყვეს საქართველოს ტერიტორიების 20%-ის ოკუპირებას და შემდეგ რუსეთს, სწორედ რუსეთს, ოკუპანტ რუსეთს გადასცეს საქართველოსთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტები. ამ ყველაფერს თუ ჩვენ შევაჯამებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინფორმაცია, რომელსაც მეთიუ მილერი ამ შემთხვევაში და გარკვეული ადამიანები, რომლებიც მას ასწრებენ ესეთ ინფორმაციას, არასწორედ ეყნობიან ინფორმაციას და სამკვრივად მიკერძოებები არიან. რადებს ამ ყველაფრის სათავეში, ეს უკვე მეორე საუბრის თემა არის, მაგრამ ერთი არის, რომ არავის არ აქვს უფლება, თუნდაც სტრატეგიული პარტნიორი ყოს, რაც ამდა მეგობრული დამოკიდება ქონდეს საქართველოსთან, რომ ჩაერიოს საქართველოს შიდა საქმეებში და მაგალითისთვის საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს, პარლამენტს მიუთითოს იმის თაობაზე, თუ რა კანონი უნდა მიიღოს მან და რატომ უნდა მიიღოს ეს კანონი. მითუმეტეს ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში ძალიან, მოდით ესე ვთქვა, ზუსტი არგუმენტები იმის თაობისა, თუ რას ემსახურება ეს კანონი და გამჭვირვალობა რას გამოიწვევს, ხომ? აქედან გამომდინარე, გაცილებით უკეთ ეს იქნებოდა, რომ ისინი გასწორებდნენ საკითხს უფრო გონივრულად, უფრო დაწვრილებით და ამის შემდეგ გაეკეთებინათ ის განცხადებები, რომლებიც შეიძლება საზიანო გახდეს მომავალში ჩვენი ურთიერთობებისათვის.
ბატონ ლევან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად შევეხოთ ევროკავშირის კრიტიკასაც, თუმცა ალბათ აქ აღსანიშნავია ერთი გარემოება, რომ ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელის განცხადებას ღია მინიშნებას ამ განცხადებაში დიალოგის საჭიროებაზე. მოხდა რამდენიმე დღეში და საკმაოდ კრიტიკული რეზოლუციის მიღებიდან ორი ოდე კვირაში ევროპარლამენტის 30 დეპუტატის მიმართვა ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტისადმი ჟოზე ბორელისადმი შეუწყვიტა საქართველოს უკან გაიწვიონ კანდიდატის სტატუსი. აი როგორ შეიძლება ეს მოცემულობა აიხსნას და როგორ ფიქრობთ აი ამ განწყობების ფონზე რაზე არის დამოკიდებული ევროკავშირის უბრალოდ მისი თქვა აღმასრულებელი სტრუქტურების არჩევანი. ცალკეული ევროპარლამენტარების განწყობა როგორია ეს ვიცით. ვინ არიან ეს ევროპარლამენტარები და რამდენ ხანს შეეწურებათ მათ ვადა? სამას ზეთვის თავზე ისინი აღარ იქნებიან საავადოთ ევროპარლამენტარები და მათი ეს განცხადება რამდენიც მე მაგონებს ბოლო ერთგვაროდებულ მოდიშუთი გამოთქვისათვის ხალხს, რომ მათ უნდა სწორედ იმ თანხების, იმ ლობირების შედეგად აღებული თანხების ერთგვაროდებული გაправება აპატიოთ ამ გამოთქვისათვის და ბოლო რაღაცა განცხადება გააკეთონ. მათ იციან შეიძლება რომ მათ ეს არ გაუვათ საქართველოს სამმართებაში. უკაცრავად და სხვათაშორის დამოკიდება ცოტა სხვანაირი იქნება ძალიან მალე. დიდი ალბათობით პარლამენტი მესამე მოსმენითაც მიიღებს ამ კანონს. შეიძლება პროტესტები კვლავ გაგრძელდეს, მაგრამ ეს არაფერს ანიშნავს იმ ფონზე, თუ ჩვენ შევხედავთ რა უდგეს ყოველივე ამას. გარკვეული რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელთვისაც სასწოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ მათი ხარჯები იყოს დაფარული. და მეორეც შევხედავთ ეგრეთ წოდებულ ყვაყარიზმის რაღაცა ნიშნებს, როდესაც აი სათავის პოლიტიკოსი ხელმოწარული საკმაოდ დაბალ რეიტინგიანი ცდილობს ამ აქციებს სათავეში მოქცეს და მისთვის სასიკეთოდ გამოიყენოს. ამ დროს ჩვენ წინ გვაქვს რამდენიმე თვეში არჩევნები და თუკი ვინმეს აქვს თავი შეძლებობა რომ წარადგინოს კარგი პროგრამა, ისეთი რომელიც კონკურენციას გაუწევს თქვა სახელმწიფო გუნდს, მართველ პარტიას, აგერ არის არჩევნები და საქართველოს მოსახლეობა თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას, რა ჭირდება მას და რა არა. და არა ეგრეთ წოდებული რევოლუციური და არეულობების გზით. და ბატონ ლევან, ამ მოცემულობაში, აი ამ საპროტესტო მუხტის რეჟიმში, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ქვეყანა აი ამ რეჟიმით როგორ შეიძლება უბრალოდ მივიდეს არჩევნებამდე? არჩევნებამდე მივა საკმაოდ თავისუფლად, დაძაბულობები რა თქმა უნდა იქნება, ვინაიდან ამ მუხტის, რომელიც საკმაოდ დიდი ფულის დაფინანსების შედეგად არის განხორციელებული, ესე ადვილად არ გაქრება, მაგრამ ბევრი რამ არის დამოკიდებული თვითონ ხელისუფლების პრინციპულობაზე, რამდენად კეთილგონურად მიუდგებიან ამ საკითხების გადაწყვეტას, რამდენად პრინციპულები იქნებიან გადაწყვეტების მიღების პროცესში და რამდენად კარგად გაშლიან საინფორმაციო ველს იმისათვის, რომ აუხსნან მოსახლეობას ვინ არის ერთი და რა წარმოადგენს იგივე ეს კანონი. ვახსენებათ, რომ ახლა ჩვენ რეალურად შევედით საინფორმაციო ომის საკმაოდ სერიოზულ სტადიაში. ერთხელ არის გარკვეული ადამიანები, თავიანთი ფინანსებით, თავიანთი ინტერესებით, მეორე არის ხელისუფლება თავისი პოლიტიკით და მესამე არის ყველაზე დიდი აქტორი ჩვენი მოსახლეობა და ამორჩეველი, რომელსაც თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტება და ეს გადაწყვეტება არის ყველაზე დიდი მსაჯული იმისათვის, რომ როგორ ესახებათ მოქალაქეებს ქვეყნის განვითარება და რამ მიმართულებით სურთ მათ წასვლა. საკე სინეს გუფების მიერ დაფინანსებული აქციებით არ უნდა ხდებოდეს საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ სერიოზული გადაწყვეტილების მიღება და მათ შორის ხელისუფლების შეცვლა იქნება ეს თუ ეროვნული ინტერესების თავისებურად წარმოჩენა. კი ბატონ, ბატონ ლევან, კიდევ ერთ თემას უნდა შევეხოთ. 20 ივნისის საქმეს და სტრასბურგის გადაწყვეტილება ვიხილეთ დღეს ადამიანის უფლებათა სასამართლო 2019 წლის 21 ივნის თბილისში გამართული საპროტესტო აქციის დაშლის საქმეზე ეფექტიანი გამოძიების ნაწილში დაადგინა ადამიანის უფლებათა კონვენციის მესამე მუხლის, ანუ წამების აკრძალვის დარღვევა. აი ეს გადაწყვეტილება მინდა შეაფასოთ, როგორ და ვის პასუხისმგებლობას ხედავთ ამ ვერდიქტში? მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ვის და ამ ხელისუფლებას არ ქონია მე მგონი პრობლემა მის თაობაზე, რომ სტრასბურგის რომელიმე გადაწყვეტილება არ შეესრულებინა და სათანადო ადგილი მიეჩინა, ხომ? ჩვენ ქონდა არაერთი შემთხვევა იმისა, რომ მაგალითად ან გამამართლებელი განაჩენი მოვიდა იქიდან, ან გარკვეულად გამამტყუნებელი მოხდა ადამიანების მაგალითად სამსახურში ადგენა ჩვეულებრივად ყოველგვარი პრობლემის გარეშე. მე ამაში დიდ პრობლემას ვერ ვხედავ. თუკი ვინმე არის დამნაშავე, თუკი სტრასბურგმა ეს დაადგინა და შესაბამისი ორგანოები და ინსტიტუტები ამას ასევე შეხედავენ სერიოზულად, გადაწყვეტილება იქნება მიღებული და ვინც დასაჯელია, ვინც რამე დააშავა, შესაბამისად პასუხი უნდა აღონ კანონის წინაშე. კანონი არის ის,
რისი მეშობითაც მუშაობს და ფუნქციონირებს სახელმწიფო. აქედან გამომდინარე ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს, თუკი რამე დარღვევარი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ რაიმე მიკერძოებული გადაწყვეტლებების ასრულება, რაც არანაირად არ წარადგენდება ჩვენი სახელმწიფო განვითარების ინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა, ეს ხო პირდაპირი ჩართვა, ჩვენს კითხვებს პასუხობდა ანალიტიკოსი ლევან ნიკოლეიშვილი.